სიკვდილმა უთხრა 100 წლის შეზარხვეშებულ კაცსაო, კაცო, გეყოფა სიცოცხლე, ჯერი დაუთმე სხვასაო. მოხუცმა შუბლი შეიკრა. არცა ხო უთხრა, არც არა, ყანწი შეავსო ღვინით და სულ მოუთქმელად დაცალა. გადაიწმინდა ულვაში, დაკოჟერებული თითებით. გვერდით მოისვა მიქელა, გამოწერილი ქვითრებით. უთხრა, მოდი ჯერ დავლიოთ, ვადიდოთ უფლის ზალაო და მერე გეტყვი იმ ქვეყნად გამოყვები თუ არაო. მოხუცმა ყანწი შეუსო სიკვდილს ქაფა-ქაფა ღვინითა, ძალით ასვა და აღლაპა მიქელ გაბრიელს ღრენითა. ასეთი არცა ესვა და არც არა ჰქონდა ნახული, ყლურწა და ყლურწა მიქელამ წარაფი კარდე ნახული. მოხუცო, უთხრა სიკვდილმა, ყველა წყევლისგან მაძაგებს, ჩემ დანახვაზე ამ ქვეყანად ყველა ცოცხალი ზაგზაგებს. შენ კი ასეთი გულადი, რა დედას გაუჩენი ხარ, ჯიში კი არა, პირიქით ჩემთან ერთად ამღერი ხარ. მოხუცმა ჩაიღიმა და ეს სიამოვნა შექება. მე ისევ მესაუბრები, თუ კი ეს ღვინო მექნება, ბავშვივით ვეთამაშები, ყურძნით დაჭედილ ვენახებს, სანამ დოქაში ღვინო მაქვს, ხელსაცო ვერავინ ვერ მახლებს. ღმერთები საიქიოში იცხდნენ და ამათ ელოდნენ, ესენი მაგრად დამთვრალნი მრავალჟამიერს მღეროდნენ.